დაბრუნდებით ჩვენ ტრადიციული რუბრიკით, სამეცნიერო რუბრიკით, ჩვენს გენერალურ სპონსორ კლინიკა ლანცეტთან ერთად და სტუმრად გვყავს ამ მეგა კლინიკის კარდიოლოგი ქალბატონი ნანა ხარებავა, რისთვისაც მას მოგზაურობისთვის მას მადლობას გადავუხდი. Да, будет видео დაიწყებდეთ საუბარს, მინდა თქვენი მოსაზრება გავიგო იმ ჩვენ ძირითა თემაზე, რომელსაც დღეს უთმობდით ჩვენს ეთერს, ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს დაცვის მინისტრი ყავდა ბატონი ელუჯა ხოგერიშვილი და საუბრობდით თემაზე, ნუ დაყრი ნარჩენებს, იზრუნე გარემოზე. თქვენ რამდენად ეთანხმებით ამ სლოგანს და რამდენად აქტუალურია ეს თემა ინტერესებს? შეფასება. თემა ნამდვილად არის აქტუალური და ნამდვილად დიდ ყურადღებას იმსახურებს. ჩვენ ყველა დიდი ძალისხმევა უნდა ჩავდოთ ჩვენი გარემოს დაცვის საქმეში, რათა წარმოადგეს ეს მომავალში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ნამდვილად. და ალბათ ის გადამჭრელი ზომებიც, რომელიც ითქვა, რომ უნდა იქნას სერიოზული ჯარიმები. ზომები, ჯარიმები, ვეთანხმები, აი თან ძალიან დიდ ჯარიმებს ვეთანხმები. ისეთი რაზი მიყვრობს ხოლმე, რომ ვხედავ, რომ აი ესე ყრიან ქუჩაში ნაგავს ნამდვილად. მესალმები. კი ბატონო, მეც ალბათ ძელი არ დავითანხმო მართლაც იმ ადამიანებს, რომ შეგნებაც არ აქვს, რომ იგივე თავენდი გარემო, იგივე თავენდი ქვეყანა, ქალაქი, უბანი თუ რამიშელობა აქვს სახლი აქტიურად არადარდებთ, არიცავენ და თავად ანაგვიანებენ, შე შემთხვევაში მართლაც ალბათ გარკვეულწილად უნდა ჩარჯდეს მაცნობიერებაში ამის გაკეთება, აგზავნა და შეიძლება. კეთილი, მოდით მაშინ კონკრეტულად თქვენს სფეროს დაუბრუნდეთ სამეცნიერო თემას და ასევე ტელემაყურებელს მინდა შევახსენო, რომ 2455737 ჩვენი ტელეფონის ნომერი, შუადღე TV3-ზე Facebook გვერდის მისამართი, თქვენი აქტიურობა შეგიძლიათ ქალბატონ ნანა ხარებავას დაუსვათ. შეკითხვები გახავთ კარდიოლოგი სამეცნიერო ცენტრ ლანცეტში მოღვაწეობს ქალბატონი და თუ რამე ამ სფეროში გაინტერესებთ, შეგიძლიათ უკეთ დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში. მე მაინტერესებს, მოდით ზოგადად ვთქვათ, რა არის არტერიული ჰიპერტენზია და როგორ უნდა იყოს ნორმალური მაჩვენებელი აი ამ მხრივ. მოგესალმებით. მივესალმები სრულიად საქართველოს. არტერიული ჰიპერტენზია ჩვენი მოსახლეობისთვის საკმაოდ ნაცნობი თემა არის, ძალიან ნაცნობი დაავადება არის. მაგრამ ამავე დროს არსებობს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ამ დაავადებასთან დაკავშირებით. მე შევეცდები პრაქტიკოსი ექიმის თვალსაზრისით ავუხსნა მოსახლეობას, რა არის არტერიული ჰიპერტენზია, რა საშიშროება შეიძლება მოყვეს არანამკურნალევ ამ დაავადებას, არტერიულ ჰიპერტენზიას. აი რა დაავადება ჯერ უნდა პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არტერიული ჰიპერტენზია იწოდება წნევის მაჩვენებელი, როდესაც მიაღწევს სისტოლური 140 მმ ვერცხლისწყლის სვეტისა და მინიმალური, ანუ დიასტოლური, ანუ ხალხი როგორც უწოდებს გულის წნევა, არის 90 მმ ვერცხლისწყლის სვეტისა. ანუ 140-90-ზე უკვე ეს არის არტერიული ჰიპერტენზია. ეს არის ისეთი მაჩვენებელი, რომელიც უკვე საჭიროებს ყურადღებას პაციენტის მხრიდან. 140-90-ზე, ვიდრე 160-100-ზე, ეს არის ზომიერი ჰიპერტენზია. უკვე შემდგომ ეს არის მნიშვნელოვანი ჰიპერტენზია და კიდევ უფრო მეტ ყურადღებას მოითხოვს როგორც პაციენტის, ასევე ექიმის მხრიდან სხვა მაჩვენებლების გათვალისწინებითაც, რა თქმა უნდა. დიახ, მოდით აქ მაშინ ვისაუბროთ, რითია საშიში ეს დაავადება და ეს ზოგადად რა ქართულები შეიძლება მოყვეს მას? პირველ რიგში თქვათ, რომ არტერიული ჰიპერტენზია შეიძლება უხშირეს შემთხვევაში არის პირველადი, ანუ ესენციური გამწვევი მიზეზის გარეშე და არის ეგრეთ წოდებული მეორადი ჰიპერტენზია, როდესაც პაციენტს აქვს რაიმე ქრონიკული დაავადება და შედეგი მისი არის არტერიული ჰიპერტენზია. ერთ შემთხვევაში ესენციური არტერიული ჰიპერტენზიის მართვა ხდება ოჯახის ექიმისა და კარდიოლოგის მიერ, მეორე შემთხვევაში აუცილებლად ჩაერთვება ის ვიწრო სპეციალისტი, რა დაავადებაც ქრონიკული გააჩნია პაციენტს. რაც შეეხება გართულებებს, რა თქმა უნდა, გართულებები შეიძლება მოყვეს პირველ რიგში არტერიული ჰიპერტენზიის სტადიის გათვალისწინებით, პაციენტის ასაკის გათვალისწინებით, კარდიოვასკულარული რისკების გათვალისწინებით, პაციენტის დამოკიდებულებისა საკუთარი თავის მიმართ, თავისი დაავადების მიმართ,
AMS gatualist in a bit, Rachebam, Avegar to Lebeps, Pirolrichi, Arterial Hypertensia is Irchev Secrets of the Bussamis Neorganoids, Saris Taus to any Guli, Nebismeris Qua Organos, Adaches Levam, Avegar to Leba. Մողտես արենեմ կուրնալևի արտերիուլ հիպերտենզի շետեկա, դրաչե ես խեպա իսը գարդուլ է բեպս ռոմելից խալիպ դեվա թանդատան է շետլվա իկոս գուլիս կունտիս մարցխենա պարկոչիս հիպերտրոպիա, գուլիս իշեմի ուրի դավադեպա, շեզլեպա գամոյից ույոս ավորդիս անևրիզմա, արենամ կուրնալև մարտերիուլ մացնեմ, ան ռոմելի մեսիս գզարգիս ադգիլովրիվի դազիանեպա, մագրեմ ես հատքման ունդակ ուելապերի իրտ հոբլիվատ ունդաշեպ աստես պացիենտիս ասակիս, հիպերտոնզիս ստադիս, կարդիովասկուլարուլի ռիսկ էպիս գատուալիս ծինեպի, թե խարազգուլիս խոպտ կարդիովասկուլարուլ ռիսկ էպշի, ես արիս իսևիս դա իսև պացիենտիս ասակի, մամակաց է բիսրոդիսաց մետի արիս օրմուզոտ խուտմեծ է, կալբատ օն է բիսրոդիսաց ասակի մետի արիս սամուցտա խուտ ծելզ է, ես արիս ուկ է ռիսկի մետի, շեմ դգոմ ադամիանիս ծխորոբիս ծեսի, միսի դամուկ իդեպուլ է բա սակոպթան, դա միսի դամուկ իդեպուլ է բա զոգադատ ադինամի ուրի ծխորոբիս ծեսի, դա ճանսաղից խորոբիս ծեսի, ռոմելից արիս աղուցիլ է բելի, դա ռոմելից ձալի են նիշնովովան ռոլս տամաշոպս զոգադատ կարդիովասկուլարուլի դավադեպս դա ամշում թխաշի չյուն սաղուրով տարտերուլի հիպերտենզիիս մարդվաշի։ Հաշետ եգա ամդեշերիվո մի միտես ամդավոլույս գամի տարեպա, ամեր է բարեմ իսուցրոտքատ ռայիցոս այի ամդավոլույս կանությոյ միզեզի արեմ թավարի։ Համությոյում միզեզի տեղամտուքիտրում շեզրվ այկոս էսենցի ուրի անուպ իրոլադի համությոյում միզեզիս գարեշ է, դա մեորադի անու շեզրվ այկոս հաղաց քրոնիկուլի դահավադեպար, ումի շետեգի շեզրվ այկոս արտերիուլի հիպերտենզիա։ Ամի շեպաս է հատքման ունդախտեպա եք հիմիս միեր վիզիտիս դրոս, շեմ դգում մարդույս դավոդեպիս մարդույս պերիոչի, դարաչ է խեպա գարդուլ է բեպս, ամազեց սակմոտ վիսավուրետ նացելոբրի, դա պիրոլրիշի է շել է այկոս տավիստունշի սիսկլիս մի մոգցևիս մոշլ այս ամբիզն է ուրգանով ձերով սավուրով դիտ, ռոմելի չել է գամուլին դեսի շեմի ուրի ան հեմուրագի ուլի ինսուլտ էպիս սախիտ, գուլիսի շեմի ուրի դավադ էպիս սախիտ չեզ լեվա մոգցես գարդուլ էպա իգի վերացուտ կիտրոմ մարցխայա պարկուչիս հիպերտրոպիամ շեմ դգում ու հելի շեղուցքոս գուլիսի շեմի ուրի դավադեպիս գանտարբաս, թու թիտոն սիտպա գուլիսի շեմի ուրի դավադեպայիս տերմինի առարիս կասագևի պացիենտեպս գանում մարտամրով, էս արիս տենուկարդիան, դա էս արիս մոմալշի չամուկալի Այդ հուշեից լվաղտ կատ այմ հիպերտենզիիս թավի դանացիլ է բիստույս, այմ է կավակ էտ ուտրաղաչյային թավույստույս դա լոխ է շամը, վերավույցի լղա ուծիլ ոտ մարախոլ շեմ խոշի, առացեմ ծադոտաց ինաստավ կոնդես կանսազ ուրուրով այի ես տավեղ մարեմա տավիտան անցիլ է պաշի։ Ուպրոս ծորի իկնեպա վիսավուբրոտ ուկ է ռոդեսաց արս է բովս արտերիուլ հիպերտենզի արոգուրս դահավադեպա վիսավուբրոտ իմ գարդուլ է բեպիս տավիտան անցիլ է պաս է։ Արիս ամ դավադեպիս ծարմոշովիս էրթերթի մեկանիզմի, շեմ դգում դղես չյենի ստրեսուլի սաղոք ունե, իգիվ է չյենի ծխովրեպիս ծեսի, կոյպիս ռեժիմի, ռած գուախասիատեպս դա, ասերում ես է էրտմիշնոլունատուկատրում ավիցիլոտ իդրո ուրդերտովիտ պացիենտիս, շիրի վիզիտեմիտ, կամուկլևեմիտ, դա եքիմիս ոլա դարիկ էպիս, ոլա ռեկոմենդացիս շեսրուլևիտ, ես էխեպա առամարդո մեդիկամենտուր դանիշնուլ էպաս, ռոմոսյած ազլևս էքիմի, ես էխեպա ռատքմանունդա իմ ծխորեպիս ծեսիս, իմ ծխորեպիս ռեջիմիս շեցուլաս, ռոմլիս ռեկոմենդասիած ազլևս էքիմի դա, ասետույս է չյանի մոսախլեվ ամաս մեորի խարիսխոնատ աղիքվամստուկ ատրոմ, ուվ
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი კვების რაციონის შეცვლა, პირველ რიგში სუფრის მარილის შეზღუდვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ღამით კვებისაგან თავის შეკავება არის ძალიან. ღამით რა იგულისხმება უკვე? იგულისხმება, ვთქვათ, 8 საათი, ნუ 9 მაქსიმუმ დავუშვათ. ესე კვებისაგან თავის შეკავება და ფიზიკური აქტივობა აუცილებელი ჯანსაღი წესი ცხოვრების და აი მავნეჩვეები, ვთქვათ, ალკოჰოლი, ვთქვათ, თამბაქო, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდ გავლენას ახდენს შემდგომ პროგრესირებაზე და იმ გართულებებზე, რომელიც შეიძლება მოყვეს ამ დაავადებას. ეს ჩვენ ვახსენეთ, რომ არ განვითარდეს დაავადება, თუ რა უნდა გამოკეთოთ. ეს ჩვენ ვისაუბრეთ ახლა არსებული დაავადების პირობებში, თქვა, პრევენცია მოსალოდნელი გართულებებისა არის. და კურნალობის ტაქტიკა როგორ ხდება და კურნალობა რა მეთოდებით ტარდება? იგივე პრესტიჟი. კურნალობის ტაქტიკა ისე და ისე უნდა შეფასდეს სტადია. აუცილებლად უნდა გათვალისწინებული იყოს ყველა ის რისკი, რომელშიც იმყოფება პაციენტი, იგივე მისი ასაკის, მისი გენეტიკური ფაქტორების, მისი წონის და ქოლესტეროლის დონის გათვალისწინებით, ლაბორატორიული ინსტრუმენტული კვლევების შედეგად მიღებული პასუხების გათვალისწინებით და მხოლოდ ამის შემდეგ, ნუ როდესაც ზომიერი ჰიპერტენზია, რასაც გულისხმობთ, თქვა 140-დან 160-მდე, ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით და რეკომენდაციის დაცვის შემთხვევაში, თქვა სუფრის მარილის შეზღუდვით, იქ ჯანსაღი ცხოვრების წესით, შეიძლება საკმარისი იყოს ერთი მედიკამენტი, მაგრამ როდესაც უკვე საუბარი არის 160-100-ზე და მეტი ჰიპერტენზიის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქ ალბათ უკვე მეორე ჯგუფიც უნდა ჩაერთოს და ხშირ შემთხვევაში მესამე ჯგუფის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ჯგუფის წამლები იგულისხმება, უნდა ჩაერთოს, ხშირადაც ასე ხდება. აი თქვენთან იგივე კლინიკაში, ზოგადად თქვენ ძალიან ბევრი პაციენტი ყავთ აი ამ დაავადებით, ჰიპერტენზიით. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი არის ზოგადად პროცენტული მაჩვენებელი არტერიული ჰიპერტენზიის. შესაბამისად, ჩვენი კლინიკაც არ არის გამონაკლისი, რომ ამ დაავადებით მოგმართავენ პაციენტები, მოგმართავენ როგორც ამბულატორულად, ასევე სტაციონარის პირობებში მწვავე გადაუდებელი დაავადებების სამართავად. ეს უკვე არის გართულებული ფორმა, რა თქმა უნდა, რომლის თავიდან ასაცილებლად უნდა გაკეთდეს თავიდანვე ყველაფერი. ამბულატორულად ვიზიტის დროს ხდება შეფასება დაავადების სიმძიმის, მისი სტადიის, რისკ ჯგუფების და შედეგად ეძლევა პაციენტს რეკომენდაცია, ვთქვათ, ან ბინაზე მკურნალობის, ან შეიძლება მიეცეს რეკომენდაცია გააგრძელოს მან მკურნალობა სტაციონარში, რათა რაღაც უფრო მეტად, დიახ, ავიცილოთ ეს გართულებები თავიდან, იყოს შესაძლებელი მეტი დაკვირვება პაციენტზე და სტაციონარის პირობებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, თანამედროვე სტანდარტებით არის აღჭურვილი კლინიკა. კლინიკაში სტაციონარში შემოსული პაციენტი იმყოფება 24 საათი მონიტორული მეთვალყურეობის ქვეშ. კურნალობა ხდება საერთაშორისო ჰაიდლაინებით და ნაციონალური ჰაიდლაინებზე დაყრდნობით პაციენტის ინდივიდუალიზმის და მისი ინდივიდუალური თავისებურებების გათვალისწინებით. შემდგომ შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყოველაც სტაციონარში თავისთავად არის დიეტური და შესაბამისი რჩევა დარიგებით, შესაბამისი ყურადღებით და ასე შემდგომ. შემდგომ გაეწერება ბინაზე და მოგმართავს ხოლმე ძირთად ამბულატორულად. ესეთი არის. და შემდგომ აგზელებს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დაავადების მკურნალობა არის ძალიან ხანგრძლივი და არის სისტემური. სწორედ ეს არის ცოტა მოსაბეზრებელი პაციენტისთვის, როდესაც ვეუბნებით, რომ მან თითქმის სისტემატიურად უნდა მიიღოს რაღაც გარკვეული ჯგუფის წამლები. როგორც კი გრძნობენ თავს უკეთ, შემდგომ ისინი თავსანებებენ ამ წამლების მიღებას და აი სწორედ მაშინ არის ხოლმე, რომ ეს გაუფრთხილებელი შეიძლება გამეორებით რეცეპტები მოხდეს და გაცილებით უფრო ფულს. რა თქმა უნდა, აი უნდა გვახსოვდეს, რომ აი ეს არის სისტემური მკურნალობა და ეს არის ხანგრძლივი მკურნალობა. შეიძლება რაღაც პერიოდში, ვთქვათ, ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით, დოზის შემცირება, მინიმუმამდე დაყვანა,
შეიძლება რაღაც მცირე ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში ის მართლა არ ღებულობდეს რაღაც წამას, მაგრამ როგორც წესი ძირითადად ამ დაავადებით დაავადებულ პაციენტებს ჭირდებათ ასეთი სისტემური და ხანგრძლივი მკურნალობა, რათა თავიდან ავიცილოთ აი სერიოზული საფრთხეები. Რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს კავშირში, მაგრამ ცოტა რთული არის აქედან ესე შეფასება. იქნებ და კონკრეტოს თქვათ, ეს არის კვებასთან დაკავშირებული, შეიძლება სტრესთან არის დაკავშირებული. ასეთ შემთხვევაში უნდა გაიმიჯნოს ხომ, ეს შეიძლება იყოს გასტროენტეროლოგის პრეროგატივა. რა თქმა უნდა, კარდიოლოგის კონსულტაცია ამ დროს აუცილებელი არის, ცოტა რთული არის ესე დისტანციურად, რაიმე კონკრეტული შეიძლება შეიძლება მაგალითად კუჭის ასე ვთქვათ პრობლემას ქონდეს გულთან კივილის შეგრძნება ან პირიქით. ხშირად ცოტა ვერ გავიგე კითხვა, მაგრამ ხშირად არის რომ გამოიხატება კუჭის არეში ტკივილით, ანუ ეპიგასტრიუმში, როგორც ეძახით, შეიძლება უნდა შეიძლება კი მოხდეს ასეთი შეგრძნება, თუმცა აი ხა ნაკლებად სავარაუდოა რომ ეს იყოს 40 წლის ქალბატონში, ეხა ნაკლებად სავარაუდოა, რა თქმა უნდა გამორიცხული არ არის, მაგრამ აი კონკრეტულ შემთხვევაში რომ ვისაუბროთ, რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა მიმართოს ოჯახის ექიმს ან პირდაპირ კარდიოლოგს, რომელიც შემდგომ მას დაუგეგმა. ჩვენ ურჩიოთ რომ მომზადოს კლინიკა ლანსეტში, რომელიც მდებარეობს არმაშევის ხევის 12 კილომეტრზე, აგრარულ უნივერსიტეტის გვერდით, უკეთესად რომ მოაგნოს მაღალსართულიანი სამეცნიერო ცენტრი გახლავთ, რომელიც ერთ ჭერქვეში პრაქტიკულად თელი მომსახურეობით, თელი სამეცნიერო მომსახურებით, ფართო სპექტრი არის დაკომპლექტებული არის. უძეჩეულია გასაგებია. ძალიან საიმედო ახალგაზრდებით ორიენტირებული. უცხოელები და ასე შემდეგ. მოდით ასევე კიდე ერთი მაყურებელი, რომელიც გვეკითხება, ასე იგი როგორც ექიმი, არითმოლოგი მეუბნება, ექსტრასისტოლური არითმია ძალიან ხშირი, წუთში შეიძლება 7 ჯერაც. ეკო დაწვირთვა, ფარისებული ჯირკვლის გამოკვლევა. ხო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ფარისებული ჯირკვალი. ასე იგი ექიმა დაუდგინა და დამინიშნა კორვიტოლი და ქსანაქსი ორი თვე ვსვამ და შედეგი არ მაქვსო. ხოლმე ვერ მეტყვით რა უნდა ქნაო. თუ ეხა ეს ექსტრასისტოლები უკავშირდება ფარისებური ჯირკვლის დაავადებას, რა თქმა უნდა ერთობლივი კონსულტაცია, როგორც ენდოკრინოლოგის ასევე კარდიოლოგის უნდა მიიღოს ქალბატონმა. ანუ უნდა მოვიდეს ყველა შემთხვევაში და ხელახლა გაიაროს. რა თქმა უნდა, ჩვენთან არის ენდოკრინოლოგიც, კარდიოლოგები თავისთავად და ის მიიღებს მაღალხარისხიან სამედიცინო დახმარებას ამ კუთხით. კეთილი, მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს, რომელიც ასევე Facebook-ზე გწერს, სტრესი მივიღე რამდენიმე თვის უკან, პირად საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგ კიდევ უფრო რთული გარემოდ მოხდა ახლობელი დამეღუპაო და მოკლედ შიში გამიჩნდა ადამიანთან ურთიერთობის დროს, იმიტომ რომ გულსკენ უნდა. გულსკენენო? ხო. ზოგადად რასთან გვაქვს კავშირი და თუ შეიძლება? რა თქმა უნდა, ფსიქოემოციური ფაქტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს გულსისხმდა სისტემის დაავადებებში, კონკრეტულად არტერიული ჰიპერტენზიის ჰიპერტენზიაში. ეხა ეს ისეთი საკითხი არის, ადამიანები ნამდვილად უნდა გაურთხილდეთ ერთმანეთს, რომ ჩვენი სტრესი და აგრესია, ვთქვათ, არ მივმართოთ მეორე ადამიანისკენ. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი. კეთილი, მოდით კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს. გამარჯობა, ჩემი ოჯახის წევრს, რომელსაც გაატანი აქვს კუჭის წყულიდან სისხლდენა, ასე იგი აქვს პოდაგრა, აწუხებს გულის უკმარისობა და მაღალი წნევა. ექიმა დაუნიშნა ანალიზები ლიპიდურ ცვლასა და ღვიძლის ფუნქციაზე. ძალიან ნერვიულობ, შესაძლებელია რომ ღვიძლზე რაიმე გართულება იყოსო, კითხოს ამს და
Rasa ciro magali s nevisa tu guris kuntis da odavis dros sishchi alt da alt s. Alti axes aris xudilis fermentuli analizi namdulat aris sajiro mitumet es ambobstrom odagra atu xepsma sautile beriaz sharjavarai marile bisraudeno bisgan sazkura. Գուլի սուկմ արի սուբ աղսեն ամգոնիխում կաղատոն մաման, արիս էրդերտի գարդուլի արդերիուլի հիպերտենզիս, ասերում խոլապերի էրդմանիտան նամդուլատ արիս կավշույսի։ Դա գույձլիս խոշեմի Da imas ejdeb stukat ekimi. Tunca arari gamorit xoliro ekim sragat az eyakse ejuida. Unda xodilis rame dava de bis gamorit xwa. Experiment ebe stukat shezleba iqos momat ebolis xwa dava de be bis drosat sta. Igi be odagris drosat igi be kusizakta sistemi zogirti dava de bis drosat. Shesabamisat agzeleb sekimi kolevaz da stukat unda chaugma odes am patientis mdgomare obas. Ano problema arekneva shoula. Ara ese ertmishnolonat nabdulat varut. Qetrom ar ექნება, მაგრამ აუცილებელი არ არის, რომ აი ამ ფერმენტული მაჩვენებლებით რაღაცა ღვიძლზე იყოს მანდამაიც პრობლემა, ვთქვათ. გასაგებია, ჩვენი დრო ამოიწურა ტრადიციული რუბრიკა, სამეცნიერო რუბრიკა, შუადღე-TV3-ზე დასრულებულია. Կլինկա լանցետան ենտա, դրատքոնդը դա մեկա սամենցիո ծենտրիս կարդիոլոգի կալբատոնին նանա խարիբավա գաղթած, չոնի գացեմիս տումարի, դիդի մալովա, Սրուլիաց ակարտոլուս միդամի ուղոցո դամդեգի որետես տխութմետի ծելի, ուսուրո ճամթելովա, դա գաղղթղլդեց ճամթելովաս, ադվողթ։ Սալիան կարգի, չվեն են սարեկլամո պավուզագույելիս իրմ գոլի վիշեմ դեգած